ტბელ აბუსერიძის ქუჩა ბათუმში განთქმულია თავისი ლუდის რესტორნებით და ბარებით. აი ნახეთ როგორი მენიუ აქვს რესტორანს ოქროს კარიბჭე. წვადი, ქაბაბი, ხიკალი, ხაჭაპური. მალამო ნებისმიერი ქართველი მამაკაცისთვის. 33 ნომერში ვართ, შევდივართ აქ ამ რესტორანში. წვიმიანი ამინდია ბათუმში და ამიტომ ვერანდა არის ცარიელი. პირდაპირ ქუჩაში დგას აი ეს რამდენიმე მაგი და მაგრამ ამჯერად არავინ არ არის. აი რა გითხრათ ახლა? ესეთი ეთნო სტილია, ანუ ქართულ ხალხურ სტილში ხის მასალისგან დამზადებული რესტორანი, მე მგონი ახალი არ არის. აი როგორც უყურებ, ეთყობა თავის დროზე, როგორც ააშენეს და გააკეთეს, მე ხელი აღარ მოკიდეს, იმიტომ ნახეთ კარი როგორ არის უკვე გაბზარული. ანუ ცოტა წახმარება სჭირდება და განახლება, რა თქმა უნდა, ამ რესტორანს. მაგრამ მოდით ახლა შიგნით შევიდეთ. ოქროს კარიბჭეში როგორ ამზადებენ პროდუქციას, ამას ნახავთ. რატომღაც ყველა გავიდა და დაგტოვეს მარტო. მაგრამ ჩვენც ეს პრობლემა არ არის. მინდა რომ შეანათონ, გამწოვის სუფთა, მაგრამ დავწმუნდე. გამწოვის სუფთა, გამწოვებს წმინდავენ აშკარად, მაგრამ აი რა არ მომწონს. მე მესმის რომ ძალიან მარტივია და კარგად გამოსაყენებელია, როდესაც აქ არის კოვზები განთავსებული, მაგრამ რისკები რომ გავითვალისწინოთ, თუ კი დაბინძურდება გამწოვი, ამ შემთხვევაში ცვენა არის კონდესატის წვეთა არის შესაძლებელი პირდაპირ კოვზებზე. მაგრამ დღეს გამწოვი აქ სუფთაა და არაფერი არ წვეთავს, თუმცა მე რეკომენდაციას მივცემდი, რომ ოდნავ გადმოწვიონ. იატაკი არის მოპირკეთებული, ისე რომ წმენდა დეზინფექცია არის ძალიან მარტივი და შესაძლებელი და ესეც მომწონს. ზედაპირებიც ნორმალურია, კარგია და მისი წმენდა შესაძლებელია. კედლები არ არის დაბინძურებული და კედლებსაც უყურებთ თქვენ თვითონ, რომ არის სუფთა. ქალბატონებო, მითხარით სადრეს ხავთ ჭურჭელს? აი ეს არის, ეს არის ხელის, ეს არის ხელისაბანი? ეს არის ჭურჭლის სარეცხვი და პროდუქტს სადრეს ხავთ? კარგი. კოვიდ რეგულაციებიდან გამომდინარე სად აყოვნებთ? აი დიახ, ეს კი, მაგრამ აი 65 გრადუსზე რო უნდა შეთფეს. წყალი ჩულობა, თელი წყალი და ის. ანუ ამავე ნიჟარებს ხმარობთ. ეხლა რა მაინტერესებს? კიდე ზეთთან მიმართებაში როგორ იქცევით? აი მეორადი ზეთი, ხო, მეორადი ზეთი სადმი გაქვთ? აი გამოყენებული იღურება? იღურება კანალიზაციაში ჩვეულებრივად. თქვენ იცით რომ თქვენ აბინძურებთ გარემოს? არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ახალი რეგულაციებიდან დავაანონსებ, აუცილებელი არის სპეციალური რამოდენიმე კომპანია, რომელიც მოდის და უტილიზაციისთვის მიაქვს ზეთის ნარჩენები. იმიტომ რომ ისევ კანალიზაციიდან სამწუხაროდ ბრუნდება, კარცინოგენი არ ქრება და ბრუნდება ჩვენ ორგანიზმში. ამიტომ აქ თხოვნა. დაუკავშირდით შესაბამის კომპანიას და აუცილებლად დადეთ ხელშეკრულება, რომელიც თვითონვე მოვა, თქვენ არ გექნებათ პრობლემა და წაიღებს თქვენგან ზეთს. საკმაოდ გაცვეთილი ხალი ჩადევს. შესასვლელში არის რამდენიმე დარბაზი. Ну, ახაც ხის მასკალისგან არის ძირითადად გაკეთებული, პრინციპში საკმაოდ ესეთი სტანდარტული ქართული რესტორანი, პაბია, სადაც ძირითადად უფრო მამაკაცები დადიან ლუდის დასალევად, საბაასოთ და ესე სხვადასხვა ხორცის კერძების დასაგემოვნებლად. ეს უპეა. აი რა გითხრათ? სუფთა ჩანს. თუმცა აი ეს ცოტა სიძველის და ესეთი შეგრძნება, რომ აი გასარემონტებელია უკვე, გასანახლებელი, მე პირადად გამიჩნდა ამის განცდა. არის მენიუ, მაგრამ სამწუხაროდ არ არის ერთჯერადი, არის ჩვეულებრივი მენიუ. ხო, მაგრამ აი ეს ძირითადად ეს მენიუ გაქვთ უკვე ახალი ფასებით, მკრთალი სურათებით. ტრადიციული ქართული მენიუა. მოდით კიდევ ერთი დარბაზია და შევიხედოთ. ნახეთ როგორი საინტერესო. ეს მე მეგონა რომ ეს არის ლუდის კათხა, მაგრამ სინამდვილეში აქ შეგიძლიათ ჩაასხათ 3 ლიტრი და შემდეგ აი თითოეულ მაგიდაზე აი ესე დაიდგმება და ლუდს თვითონ ჩამოასხამენ უკვე მომხმარებლებს. აი აქ ვადები აშკარად პრობლემა გაქვთ. ეს რა არის? ფარში როგორც მივხვდი. აი ხორცი როდისაა გატარებული? 3 დღის არის. არ არის, ნახეთ, აი არ არის შეკმაზული, ხო? არა.
ისე გამატარებული. აი არ არის, უბრალოდ გატარებული ხორცია ჩაყინულია მინუს 18-ზე, მაგრამ ვადა აუცილებლად უნდა იყოს. Ну, ვადებზე რო პრობლემა გაქვთ? კი ბატონო, ჯერჯერობით ვადებზე პრობლემა გაქვთ. კარგით. გასაგებია. ყოველ შემთხვევაში მაცივ არის სუფთა. მე აი სისხლის ნაღვენთებს და იმას ვერ უყურებ. არა, მე თვითონაც უყურებ და ვიცი უკვე. ჩემ გადაცემებს უყურებ? კი. მაშინ ამ მაცივარში პირველი რას ვიტყვი? კოროზია და უნდა გამოასწორებთ ამას ალბათ. და მithumetes, როდესაც არაშეფუთული პროდუქცია და იმის გარანტია თქვენ არა გაქვთ რომ ეს პროდუქტი არ შეეხება ამ ჟანგს, ძალიან ცუდია რომ ესეთი კოროზირებული მაცივარი გაქვთ. იატაკი არაა კოროზირებული. იატაკი კოროზირებული არაა, მაგრამ წყალში ცურავს. რატო ამდენი წყალი მაცივარში? ალბათ გამეგი ქონდა. აა ეს არა გათიშული მაცივრების დასუფთავება ხდება. დასუფთავება მაცივრების როცა ხდება, ჩემ ძვირფასო ადამიანო მაცივარი უნდა დაიცალოს, იმიტომ რომ ნაღვენთი წყალი პროდუქციაზე არ უნდა მოხვდეს არანაირად. ესეც არასწორი შენახვა, აი ნახეთ, საყინულეები მომეწონა. აქ უკვე ამას ვერ ვიტყვი. აი ნახეთ, ბოსტნეული, ყველი, ღია ბოსტნეული. კი, გადაადგილება და აი კი ბატონო. და აი ნახეთ, აი ეს ყველაფერი ქმნის რას? აი ამ ზედაპირებს, ნახეთ? აი ამ ზედაპირებს, რომელიც აი ძალიან არასასიამოვნო შესახედია, ხო? აშკარა დასასუფთავებელია. კვერცხი კონტეინერშია, თავდახურული არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოყოფილია. აა ეს კერძები როდის არის დამზადებული? შენ საღამოთია დამზადებული. ეს პერსონალის მოჩენილი ბორშია როგორ? კარგი, დანარჩენი ხო ყველაფერი პერსონალის არ არის? და ახალია ყველაფერი. არა, პერსონალის არა. კი ბატონო, და აი მე მჯერა თქვენი, მე ნამდვილად მჯერა და არ გედავებით, არ ვამბობ როდინდელია, მაგრამ აი ხორცი. აა იქედან გამომდინარე რომ აი ამას აქვს ზევით ნაორთქლი, ვიცი რომ ახალია. მაგრამ აი რატომ არა გაქვთ დასტიკერება მოხარშულ ხორცზე? აა, იმიტომ რომ რაღაცას გადალაგებას აკეთებდა მზარეული და აღარ დაუსტიკერებია. კი. და აი ეს არ მომწონს. ხო, ესეც უნდა იყოს შეფუთული. ესეც უნდა იყოს შეფუთული. კი. არა, ძალიან ბევრი რამე გაქვთ გაკეთებული. ეხლა ეს იმას არნიშნავს, ეს არის ჩვეულებრივი კონსულტაცია და ეს იმას არნიშნავს, რომ თქვენ აი ცუდები ხართ და რაღაცა, უბრალოდ რასაც ხედავ, ის უნდა ვთქვა. რეცხვის პროცესი. აი ძალიან სიამოვნებს. ანუ ხედავ რომ გალღობა, აი ეს არის სწორი გალღობა მაცივრის, იმიტომ რომ მაცივარში პროდუქცია არ უნდა იყოს, აი ის ზუსტად, აი ნახეთ როგორ წვეთავს წყალი და ეს წყალი არ უნდა მოხდეს პროდუქციაზე. აი ყველაფერი არის მოწესრიგებული, აი ეს დამუშავებულია სადეზინფექციოთი და კი ბატონო, ძალიან კარგი დამუშავებულია სადეზინფექციოთი. გავაგზავნოთ. ორი საპირფარეშოა, ერთ-ერთი არის აი აქ. აი ეს არის თურქული ტუალეტი. წყალი მოდის. საპონი არის ნამდვილად. Ну, აი რა გითხათ? ესეთი საშუალო, ჭუჭყიანი ნამდვილად არ არის, თუმცა რემონტს ითხოვს უკვე ჭერიც, კედლებიც და 10 წლის წინ, ხო, რა თქმა უნდა, თუ თქვენ აქტიურად მუშაობთ, დატვირთვა გაქვთ, მაშინ რა თქმა უნდა გასარემონტებელია. ეს არის მაცივრიდან გამოღებული პროდუქცია, ხო? ეს არის დაბასტურმებული ქათმის ხორცი. ქათმის ხორცი იმისთვის. კი, კი. კი ბატონო, არანაირი ის არა. ეს ახალია და არ არის. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ ახალ კონტეინერზე ვადა უნდა დაგეკრათ, იმიტომ რომ დაბასტურმებულ ქათმის ხორცს აქვს დაბალი შენახვის ვადა. ესეც ქაბაბი. Ну, ერთი სიტყვით, მოდით აღარ გავაკეთებ. მაზე სტიკერებზე, იმიტომ რომ სტიკერებში აშკარად პრობლემა გაქვს, მაგრამ მეორე პრობლემა თქვენ რა გაქვთ? ეს არის ზედმეტი ნივთები სამზარეულოში, რომელიც ყოვლა დაუშვებელია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ზედმეტი ნივთები სამზარეულოდან უნდა გაიტანოთ. რაც კი ზედმეტია, ყველაფერი უნდა გაიტანოთ. ძალიან ხშირად აი ასეთ გამწოვებში არის ძალიან დიდი რაოდენობით კონდენსატი და ხდება შემდეგ ღვენთა. ეს აქ არ არის და ძალიან კარგია, რომ კონდენსაც ასე ებრძვით და დიდ ყურადღებას აქცევთ. ახლა ამჟამად ჩართული არ არის. აჰა, აქ ბოსტნეული გაქვთ. ბოსტნეული, ნუ ეს საწყობათა გაქვთ გამოყენებული. კი ბატონო, მიღებულია. გასქურა სუფთა, დამუშავებულია სოდით, ანუ ეს იმაზე მეტყველებს, რომ ძალიან ხშირად რეცხავენ და ძალიან კარგია. როდესაც მაყალი არის სამზარეულოში, ძალიან ძნელია იქ
კედლის და ჭერის სისუფთავის დაცვა. აქედან გამომდინარე, მე ისიც მომწონს და არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ კედელი და ჭერი ისეთი სუფთაა, რომ აქ ამ ობიექტზე სისუფთავეზე ზრუნავენ. პრინციპში მე ეს სამზარეულო თქვენ გაჩვენეთ, გარკვეული შთაბეჭდილება შეგექმნათ. რა თქმა უნდა, შენიშნები არის, მაგრამ კრიტიკული შენიშნები ნამდვილად არ არის და მე იმედი მაქვს, რაც შენიშნები დაუტოვე, ყველა შენიშნას გაითვალისწინებენ.